გახეულია დაბალად გინდა ჩააგდე ნაგავში. მოკლედ ეხა სოუსის ვაცხელებ და გოდემ რა ვიცი ფაფაში ვჭამოვა და იქნება უნდა თქო და ესეც გავაცხელოთ თან ხო დედა ადა ნორგინა გადახა გოდესი მე გავტეხე იმიტომ რომ იმას ურტყამდა და იმას გახევს და ის რო გახიოს იმას მირჩევია რომ ის გამეტეხა ხანჯალი იმის პლასმასის და მოკლედ ერთი წამიანად დავკეცა ბავშვებისას წინდები ო ხადა ჩაუწიე გოგო ადა წაგართ მე მაგას ესე იგი ყოველ ჯერზე რასაც ყიდულობ მერე ვნანობ ესე იგი რომ აი რატომ მუყიდე მეთქი რატო მოშოდი всё წადი წადი იმას იცოდეს და ანა მარიას ვაჩუქებ ჰა ერთოსან არ მინდა ჩქარი მინდა ჩქარა მე როგორც გასწავლე და ხელი კი არ უნდა ჩამოუსვა სულ ცხვირთან უნდა გქონდეს სახეში მომარტყა გოდეცი ჩაუთე რაც უნდა მე ვერ ჩამოვკიდე ეს კარგად მოხა ჩამოკიდებს მერე მუხლარი რაც კი ვერ ჩამოკიდა კარგად რომ ჩამოვარ და მაგიკომაც არის რომ ეს გოდესი ესენი კაი ხარისხი აღმოჩნდა და თან რა ვიცი ესენი არ იხევა და ის მეორეები გაიხა თითქმის ნაიკი რო ეწერა ის რო გავხსენი ხო იცით ყავის ყუთი აი იმის ის ჩავდე და ძალიან კარგად იყო ხა არირებიან ერთმანეთში ისედებს მოკლედ სახლი მოუწმინდე აბანო ტუალეტი ყველაფერი გავხეხე გავქლორე და всё ცოტა ქლორისუნი კი აკარი მქონდა ხიარ გარეთ ისიც გარეთ კიბეებიც მოვგავე არ მომიწმენდია წყალი მოვასხი всё დღეს მეყოფა ეხა ცოტა ხანს ყავა დამილევია და მე ყავას დავიკეთე წასვლამდე ყავას მაინც დავი გემრიელად ეს არის ის რაღაც სენატორიო და ქაღალდის ყავა რომ მოვიტანე თითქოს და ჩემთვის უფრო მწარეა ეს აწი ისევ იმას მოვიტან რო დამქონდა ორიგინალიო თუ რაღაც რო აწერია გასარეცხელიც არაფერი არ მაქვს ეხა ჭამას რომ მოვიჩებით მერე ჯერ სადა 6 საათამდე არ გვაქვს ცეკვა და მოვასწრე ამოვრეცხავ ისე არ დავტოვებ ესეც გაიგო აქ ეს როდის მოძებდება და იცი მეოთხეს ჩავდე მარტო დამრჩა ეხა ეს ფარდა და სარკეები ამას ამ საღამოს გავაკეთე დომოვალ მაშინ გავაკეთე
კაცი და ამგვარად. არ მიდევს არაფერი. გასარეცხი. გარეცხილებიც დავკიდე იქეთ ისინი მოხსენი თეთრეულები მართლა მშრალი იყო. ხოდა გოდე დაიღალა იმდენი ურტყა ამ ბოქსის ამას რა ქვია ასე რომ დედა წუხე მოვატანინე მუხას პურები ქალაქში რო იყო იმიტომ რომ თუ ნამცეცი სვივა არ იმას იზამენ რაჭამე თახა შევჭამე ადამ დატოვა გეგამაც დატოვა გეტაყელი არ ვიცი რა მიღიპინებს ეგეთი რა მაქვს ამ ყელში გაჩხერილი ვერ გავიგე აი ეს სამი მითხარი და 4 მოიტანა საპურეს ვიყიდი ახლა სხვა არაფერზე არ იმას ვიზამ თავს ცოტა ხანი არ შევიწუხებ მარტო ის ხის საპურე რო არის აი იმას ვიყიდი ოღონდ სად დავდგა იგეც შენ აქ ეს გადავსებული მათ და მე ესენისაც წავიყო ის იმიტომ რომ აქ უნდა დავდგა მაინც აი მიდამოში ხო და ესენისაც წავიყო მე ეგეც არის აქ რაღაცა მინდოდა ანიკო დეიდასთან აგერეხი გადახსენდა და რა მინდოდა არ მახსოვს რაღაცა კარგს მომეძახი თუ რა არა ის მაქვს ცოტა კი ისიც მინდა მაგრამ მაინც რაღაცა სხვა ხახვი მაქვს კარტოფილი მეგონი გვაქვს არ გვაქვს არის სულ კი მომაქვს და კარტოფილი არ გქონია. ვიცოდი. 3 თუ 4 ცალი დევსი. ვიცოდი. კვერცხს მოვიტან მეთქი გეგამწვანებიანი. ჯანდაბა, ეხა მაინც ერთი ჭიქა ესხა და როგორ უნდა გადმოსულიყო, არასოდეს არ გადმოსულა, ერთი ჭიქა ყავისგან. ღმერთო შენი შველე. არა საქმე რო არ გამოჩინოს რაღაცა მისე არ შეიძლება არაფრით ჩემი დაჯდომა დაიკო პურს რატომ აგროვებ ვაძლევს ხვებს რო აჭამონ ძროხას რამდენჯერ მიმიცია შენთვის რო ჩაუტანე და იქ დაუდე მეთქი არ გამიკეთებია მასზე ჰა? ვისთვის აგროვებო, აბა რატომ ეკითხები? არა და იმისკენ უნდა გამოვიდეთ, რომ ცოტაში სუნი მაინც არის გლოვის. ცოტა სუნი მაინც არის. ეს არ არისო, ის ნალექიანი ყავის, მაგრამ სხვათა შორის
იტალიაშიც კი ყავის ჭიქას ყავით არ ავსებენ და ახლა დიდი ამბავი თუ არ გავახსე. აქამდე. იმიტომ რომ იქიციან კარგი ყავა. უფრო ძლიერი მე მგონი თურმე. ხოდა შენო გვაქვს აქ იმას არც დალებენ მე მგონი გორე ყველი მოგიჭრა სოუსისთან და პურთან გინდა? სოუსისთან და პურთან ყველი გინდა? არა. რატო? პურსთან მოგწონს. მარტო პურთან მოგწონს? სოუსი არ გინდა ბიჭო? არა, გონი. ის იყო დილი. კაი, 12-ის რაღაც წუთებზე. მამიკო ყველაფერს ატანს ყველს და ციციბურას თაფა არ გინდა? მინდა რომ იცახოდი. ხო შენ? აი მე წავალ მაღაზიაში და კვერცხს მოვიდა მაინც. ესენი აქეთობისას მაინც მოვითხოვენ და კვერცხებინდა. რა მითხარი გოდე? გინდა ფაფა? ფაფები საერთოდ მიყვარს და ნახეთ როგორი სქელი გამოვიდა. კი არ არის თეთრი რძერო არა აქვს, მაგრამ რა გავაკეთო. სკოლზია კარგი, ხა სოუსის დაუსხა მამათ. გეგა! მოდი ახლა თქვენ ჭამეთ დედიკო, ან მე გაჭმევთ. ადა მოდი დედა შენც გაჭმე. გეგა მა არ მიყვარს ის სიტყვა. ბრახ მაინც აიძახე პუ ზარავინ არ იძახეს იალაღის სროლისას. მერე მოგეთ ვაჭრენ ვიფასებო და მოვა. წყალი გადაისხა ქალბატონმა და შარვალი წამებში გაიხარა და აქ დააგდო. თუ ვინმე ნამცეცებს დაყლით გავბრასდები მე. თან ძალიან.
და არ დაყრისა და ეგერი აკაცზე ზის და იქ ყრის ყველაფერს. რა არის ღმერთო ჩემო, კიდე არ გასულა სუნი. ეს პური არ მოვეწონა ეხლა. სიმართლე რო გითხრათ. არ ვიცი რატო მართლა არ მოვეწონა. ვერ გავიგე რა სჭირს. მე ყავას დავლევ და მე მაღაზიაში გავიქცევი. ანუ დედასთან რომ ის მინდა რა ქვია. კვეცხი მოვიტანო. გოდე, წადი დედიკონდა შენ დედა. ხო ხედავ რომ ეს სულ რაღაც მაქვს საქმე, ხამად გოდე მეთი სამი კროსი ფაფა დატოვა მე შეჭამე. Adam მთლიანი სოუსიდან კარტოფილები ჭამა სულ სანამ მე ვაცმევდი წვენსაც მიირთმევდა მაგრამ მე გეგაზე გადავედი ამან ჩემი ხელით მინდაო და მხოლოდ კარტოფილები შეჭამა წვენი რო დატოვა ეხა მე შევჭამე ნაჭამს იქეთხოვეთ შევადროდი და ასე მენანება გადასხმევა და აგერ ჭამე გოდე, ნახე, ჩაიცვი, კურტკა, რომელიმე ჩაიცვი იქ მოსაცმელი ის თხელი. გოდე, გახსოვს? რაზე მიდიხარ? რაზე ბიჭო? რაზე მიდიხარ? ის მითხარი. კვერცხი გითხარი დედიკო და ის კვერცხი და ფანტა პატარა ნახევარლიტრიანი მე საჩვენე ეს არა შვილო აი ამაზე გითხარი თორე გარეთ სივა და მაგერსაც მე ნუ გადიხარ ეხლა გაიწიე ათიცალი კვერცხი და ნახევარლიტრიანი ფანტა. დედა იატაკზე დაყარა მთელი პურის ნამცეცები. ქალბატონმა ადა აღარ წვიმს და კიდევ კაი აღარც უბერავს. ადამიანს რო გცალია და ვინმე ყავს თბილისში ძალიან კარგი სამსახურებია გინდ მაგალითად სახლში დამხმარე და 1700 1600 ზუსტად ვიცი 1700 რო არის იმიტომ რომ ერთ ჩემი ახლობელი არის მაგფასად ოჯახში და თან ისეთია რომ არ მომატყუებს არანაირად და ზუსტად რო ვიცი ასე რომ
სამსახური და სახლიდან გასული რომ ხარ, არაფერი არ ჯობია მაგას, ადამიანებთან ურთიერთობა რო გაქვს, მაგრამ კიდევ ის ფაქტორი, რომ მე თან შვილებიც გეფიქრება, რა თქმა უნდა, გეფიქრება ბოდიში. ფიქრს ვერ მიატოვებ. აშვებიან, რაც ჭამენ, კითხულობენ, წერენ, რამე ხوار ტკივათ და ასე შემდეგ, ეგეც ძალიან რთული მომენტია ამ დროს. მუსიკა არ მინდა ჩაუწიე. და მოუბრუნდებით ჩამოვხსნით. დამსაკებს, ყველა სარკეს გავწმენთ. იქ ახლა ყვავილებთან ვერ მივალ აქედან შიგნიდან, მაგრამ გარედან გავწმენთ. იმიტომ რომ ეს სითხე ძალიან მაგარია, ძალიან მომწონს და მაგით გავწმენთ ადვილად. ამ სარკესაც კი ვერ წვდები ბოლომდე, იმიტომ რომ მიშინია იქეთ გადავარდნის თან კარმადევს და ვერ მივდივარ ბოლომდე. ამ ფანჯრის რაფაზე კი ვერ დავდგები, იმიტომ რომ მე ისედაც მძიმე ვარ და ეს კიდე ეს რო ახურებს აქ ეს კარმა მეშინია რომ რა ვიცი არ მაქვს იმის იმედი რომ არ ჩამოიმდევა რამე და მოკლედ სადამდე ვწდები, აი ამას კი ვწდები ბოლომდე, მაგრამ აი იქეთ მთლიანობაში უკანა მხარეზე ვერ ვწდები. და სადგომიც არა აქვს გარეთ რომ დადგე და ისე წმინდა. ამიტომ არ მომწონს ესეთები ვიწრო ფანჯრები მიეჭერნია, ძალიან ადვილად იწმინდება, ანუ ხელი რო წვდება ბოლომდე, აი ესეთები. ვუი არ მითქვია, მამაჩემს გავუკეთებია ფანდური, 2. მანამდეც აკეთებდა მამაჩემი ფანდურებს და გქონდა მისი გაკეთებული სახლში, მაგრამ ეხლა რო გავუკეთებია ძალიან მაგრებია მაჩვენეს და კიდე საპირფარეში რო გვაქვს სოფლებში, ხო იცით, ძალიან შორს იქეთ. გადმოიტანეს აქეთ, ხონდ როგორ გააკეთეს იცი, აი ქალაქებში რო აქვთ მანქანა რომ მოდის და ამოტომბავენ და რომ მიაქვთ, აი ეგეთი ის გააკეთეს, ამოაშენეს. ძალიან ტრაქტორი მოიყვანეს, ამოთხარეს ბოლომდე ბევრი ძალიან ხმად და ეგეთი რაღაც გააკეთეს და ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია რომ გააკეთეს და თან გუშინ მუხამ სიგარეტები გაუგზავნა, ერთი ბლოკი მეტი საშუალება არ მქონდა ხალხო. ხო და ეწევა მამაჩემი იცით, საერთოდ არ შეუძლია მაგის გარეშე, მიუხედავად იმისა, რომ აუკრძალეს, მაინც ეწევა და გუშინ მე მგონი რომ გაუგზავნა მუხამ. ხო, მე მგონი გუშინ იყო. ანიკო დეიდასთან ავიღეთ თორე 70 ლარა 10 წელი. ეს ალბათ ყველაზე იაფიანია, მე თუ მკითხავთ, მაგრამ ისე არ არის, რომ აი ყველაზე საუკეთესო უნდოდეს და იმაზე იყოს დამოკიდებული, ეგრე არ არის. კარგ სიგარეტებს რო ჩუქნიდე მაგალითად, მამიდა ჩემის ბიძა რომ მოდიოდა, ან ვიღაც მაინც რო ჩუქნიდა, ვინც არის მამაჩემთან კაი ურთიერთობა რო ქონდა ეგეთი რო ჩამოდიოდა უკრაინიდან თუ მოსკოვიდან, ყავდა ეგეთი მეგობრები. თითოეულო იმათ რო ჩამოქონდათ ასტრა, ხო იცით ძველებური ასტრაში უცვლიდა რა, ეგ ერქვა მახსოვს მაშინ. აი იმაში უცვლიდა წარმოიდგინეს ხვებს, იმ კარგს ერთ პაჭკას მისცემდა და ერთ პაჭკა ასტრას აიღებდა, ან 2-საც მოქცე მოღონდა ერთი პაჭკა ასტრა მომეცია ეთყოდა. ეგეთი იყო. ხო და მოკლედ ისე გაეხარდა დაბადების დღეaks, ეხა 7 აპრილს. მუხა იძახის წავიდეთო, მაგრამ ყველაფერს უნდა ისე მისვლა, არსად არ მიყვარს. ნახოთ როგორ გვექნება სიტუაცია იმის მიხედვით, იმიტომ რომ მე YouTube-ის ხეფასი ან მე რიცხება ეხა უკვე თვეში ყოველთვე რო გავდიოდი და იმ 67-დან 68 ევროს მაინც რო ვიღებდი, ეხა არ არის ეგრე. იმიტომ რომ არ ვიცი რა შეიცვალა. ჩვეულებრივად ნახვები ისეთი აქვს, მაგრამ რა შეიცვალა არ ვიცი, კომენტარებიო, ასეო, ისეო, ლაიქებიო, ეს ცვლისო, მაგრამ არ ვიცი მე ზუსტად. ამიტომ თებერვალში ხო ავიღე 2 თვის.
20 ევრო მომაკლეს მეთქი რომ გითხარით და მსგავსი ის რო არ მქონია შემთხვევა არასოდეს მაკვდებოდა 5 და 3 ევრო გამორიცხული იყო მეტი რომ მოეჭრათ როცა თანხა მერიცხებოდა ეხა 20 ევრო მომაკლეს თებერვალში და რო ველოდებოდი 300 ლარს 250 ლარი არის 252 ლარი 300-ზე მეც ველოდებოდი ცოტათი 330-მდე მაინც ველოდებოდი მაგიტო იყო რომ ის 20 ევრო ამდენი თანხა როგორ მომაჭრეს მეთქი და გაჩვენეთ მოკლედ ზეპირად ეხლა არ მახსოვს მაგრამ გაჩვენეთ ვიდეოში ისედაც ეს ყველაფერი ეხლა ავიღებ აპრილში თებერვლისას და მარტისას ეხლა მაგ სადღაც 53 ევრო მეტი არ მაქვს ხო და მოკლედ ეს მაგრამ ეს აპრილის ბოლოსა ხოდე ფერსაც მილი გაიხარ ესე ხო სარა ყველია 7 ნახევარი კვერცხი რა ვიდა დაიკლო ვეცდა გაიყავით კაი იმიტომ უი დაიკლო ალბათ კვერცხმა როგორ იყო სულ რო აცხადებდნენ კვერცხის ფასი დაიკლებს და ასე და ისე იმიტომ რომ 6 საათი მანამდე გეგა მოდი ფანტა ეს ბევრი მეტია ხო ბევრია ის შენ დაგისხი სპეციალურად გოდე მოდიდე ხო და ვნახოთ არ ვიცი იმიტომ რომ მოხას აღდგომასაც უნდა წასვლა და იძახის წავალო უпроსოვეთ წავალთო გოდე ეს ყვითელი რატო არა იღე ყვითელში რა თქვი იმაში მეტი ეს ხა ის რატო არ წაიღე ისადაც მიეცი დედა ხო დედა ეს დამისკოსა ახ იმან დაგისხა ის დალიე იქეთ ნუ მიგარ იატაკზე დაასხი სადავიდე რა არამშენები აქ ხედა შენი მამას ეს მამა სადნახა აქ მეგონი არის აგეს იყო აქ აქაც არის ადა არ გინდა კაი კინა გამდავლია იმიტომ რომ მე იმიტომ გადავიფიქრე რომ მე ყელი რომ მткиვა ბავშვმა რომ დალიეს ხო და მე გადავისხე კაი დედა რა არის რომ დადის მე ხამოთახის ჭაღები დამრჩა სამი ესენი გასაცხენი სადღაც მივდივარ ჭიქა აჩვენებს გჯერათ კითხაობის ხო ბევრი არის რომ აი სულწმენები არ გჯერა და ასე და ისე მაგრამ
ზოგჯერ ბევრი რამ ამიხდა ის სიმართლე მოგითხრათ. მე მაგალითად სკოლაში რო დავდიოდი სულ მეხვეწებოდნენ გოგოები ჩამიხედი არა და უბრალოდ ჩვეულებრივად რაღაცებს კი ვხედავდი რა თქმა უნდა და იმას ვიძახოდი, მაგრამ ისე რომ ვიცოდი ჩახედვა და მაგიტომ მკითხაობდი, ანუ ვიხედებოდი ჭიქაში თუ ტყუილი ამო რა თქვით, უბრალოდ რაღაცებს ვაგყანდი ალბათ. რა ვიცი, მე აბა რა იყო. მაგის მერე არა, ბავშვობაში მქონდა ის ერთი პერიოდი, სადღაც მე-11 კლასში რო ვიყავ. და სულ მეხვეწებოდნენ მერე გოგოები მახსოვს. ჩამიხედე. იქ ჩვენთან ჩემ სკოლაში, დიდ სკოლაში მქონდა ბუფეტი. ეხლა მე არასდროს არ მქონია იმდენი ფული, რომ ბუფეტში შევსულიყავი და დამჯდარიყავი კი არა და საერთოდ არ მქონია სიმართლე რომ გითხრათ. არც შევდიოდი და არც ვჯდებოდი და არც არაფერი, მაგრამ როცა ყავის მოკლედ ჩახედვა უნდათ, მაშინ გამოდიოდა რომ მივყავდით, მაგრამ არა გამასპინძლებით. ისე რა ჩავიხედებოდი ხოლმე. შესვლაც კი არ მეყვარდა, იმიტომ რომ რამე უხერხულად არ ეგზნო ვინმეს თავი. თუმცა ეს მე მგონი მემაწუხებს ხოლმე. ყოველთვის ყველასთან უხერხულად მარტო მეუხსნობ თავს და არავინ სხვა მე მგონი ესეა. და ან რატო უნდა იგრძნოს ადამიანმა, ხო? ასეც უნდა იყოს, მაგრამ მე რა მჭირს? საერთოდ ვერ გავიგე, იმიტომ რომ ეხლა თქვენ ხო არ მიცნობთ მე დიდად. და ადამიანები აქ ჩემ გარშემო ვინც არიან რომ ხედავე, სულ მე მეჩხუბებიან, იმიტომ რომ ეხა რატომ, ასე რატომ, ისე რატომ, ესე რატომ, ეხაც კი გავაკეთე რაღაც ისეთი, რაც მაგალითად მე არ მეხებოდა, მე არ უნდა გამეკეთებინა. სხვებს უნდა გაეკეთებინათ. მაგრამ ადამიანმა რომ რაღაც ხოვა, თავი ვიგრძენი უხერხულად, რომ აი როგორ უნდა მეთქვა უარი. ხოვა ისიც ხვეწნა მუდარა და რამე არა რა, ერთი დაილაპარაკა რა ჩემთან და მე გაგიკეთებ მეთქი ამ საქმეს. როცა რაღაც შემიძლია, უარის თქმა არ მიყვარს. მართლა. ღმერთი ხედავს ამ ყველაფერს და კიდევ როგორ იყო იმ დღეს თებში რომ დამემტვრა, რაიმე როგორ იზარალეო და ასე და ესე და ვიცი მეთქი, იმიტომ რომ თან 60 ლარი მითხრა თავიდან ოსტებში და ვაიმე რა 60 ლარი გოგო მეთქი, იმიტომ რომ 60 ლარად უთხრეთ და კაი თებში ვწყეთულობდა ეს რა თებშია ეგეთი რომ 60 ლარი ღირს მეთქი. ხო და იმ გოგომ თქვა მაშინ როგორ იზარალეო და მართლა იზარალე, იმიტომ რომ არ მიყვარს ის ნაკლით რომ მაქვს. ანუ რაღაცა რო აკლია და სრულად რო არა. კი სახმარად გამომადგება, მაგრამ მაინც და მაშინ ვთქვი რომ მოდი არა უშავს, იმიტომ რომ მე რომ ვიტირო ვუიეს რო ასე არ გამეკეთებინათ, ხო აზრი არა აქვს არაფერს მაშინ. ეს ვისწავლე იმის დედაჩემის მამიდისგან. რაღაც ჩემს დას დაემტვრა ქილები, ანუ გარეცხილი ქილები ელაგა და არ ვიცი როგორ მოუვიდა, რანაირად მოუვიდა, მაგრამ უყირავდა ეს მაგიდა და ყველა დაიმტვრა. ეს თავს იკლავდა, ვაიმე ეს რა გავაკეთე და ასე და ისე, მაგრამ დედაჩემი რო ყოფილიყო მოუკლავდა, მართლა. ხო და მამი და დედაჩემის მამი და მსგავს სიტუაციებში მაგალითად, ოი, შენი ჭირის წაუღია და ანებე კაცო ერთი, იმისი ქილები იყო, მაგრამ აი ესე იცოდა, ეხა შენი ტირილით და თავის მოკლით გამთელდებიან და გვექნებაო კიდე და ანებე შენი ჭირის წაუღიაო და ეხლა აი ამა ასეთ ნაირად ფიქრი ვისწავლე მეც, რომ უფრო უკეთესია მე მგონი ჩემთვის მეთქი, რომ არ ვიტირო, არ ვინანო და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მე არ მჩვევია ხშირად, ანუ ახლოს არ მივდიოდი ხოლმე იმ დღეს რამეტაკა და ლიკა მედგა უკან. ხო და მე წინ მივდივარ, ლიკა მომყვება, და მოკლედ ესე მომივიდა. არა უშავს რაც არის ეგ არის. ბოთლებს რო ვეძებდი და კი დამავიწყდა ის ბოთლი. გუში ხო წავედით და ბოთლი რომ მინდო და დედა როგორი სკლეროზიანი ვარ. ხო რა დღეა ხუთშაბათი თუ მოვახერხე წავა. თუ კაი ამინდი იქნება წავა. მოკლედ ესე ჩემო კარგება.
ესეთი დღე მაქვს დღეს მე ჰაჰა კი გახდა ამასობაში 5 საათი ახლა დავუწყებ ამათ ჩაცმას ხო და წავალთ დაასხით ვინმე კიდე რამე სადმე დალიეს ბოლომდე შენთვის დავასხას კი მოუდები მე ხა 1-10 წუთი მიდი იქ ჩადე გასალეცხად მე რატო კიდე არა მეტი არ არის წაიღე ჩადე წავედი აბა ბედნიერ საღამოს გისურვებთ ყველას კბილს და მშვიდობიან ღამეს დროებით ტივილა ქვეკი მე თქვენთან ახლა კარგახ